კიდევ ერთი პრობლემა, რაზეც ახმეტელები ყურადღებას ამახვილებენ, შიდა ტრანსპორტის არარსებობა. ადგილობრივი მოსახლეობა ნაგავს აეროპორტის მიმდებარე ტერიტორიაზე ყრის, რაც ანტისანიტარიას იწვევს. ახმეტის მუნიციპალიტეტის გამგეობაში აცხადებენ, რომ ნაგავსაყრელის პრობლემა უკვე მოგვარებულია. რაც შეეხება შიდა ტრანსპორტს, გამგებლის მოადგილის თქმით, მოსახლეობას მუნიციპალიტეტისთვის აღნიშნული პრობლემით არ მიუმართავს. ტრანსპორტი არ არის შიდა ქალაქის შიდა მოძრაო სამოძრაო. ხალხს გადაადგილება ყველა სხვა აქვს თავისი საკუთარი მანქანები და ასეთი ლამაზი აეროპორტი გვაქვს და მთელი მანქანებით ნაგავს აყიანში აეროპორტის შენობა ისა რა ქვია ტერიტორიაზე. ცენტრთან მოშორებულია 2 კილომეტრ ნახევარში, 3 კილომეტრამდე ზოგიერთი დასახლებული პუნქტები. არ მოძრაობს ტრანსპორტი, არ არის ეტყობა მაინც, არ არის ამდენად მიჩვეული ხალხი, რომ ტრანსპორტი ყოფილიყოს და ისე შესაძლებელია აღნიშნული საკითხი. ჩვენთან არავის მოუმართია, რომ შეტრანსპორტის დანიშნვაზე გარკვეულწილად მოთხოვნა ყოფილიყოს.